მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, როგორ ხართ? დღეს გადავწყვით და შემოგთავაზოთ ნელი კადრის ტემპით თუ როგორ ვაკეთებ საქმეს. არანაირად არ ავაჩქარე ვლოგი. ვფიქრობ, რომ მეტი საინტერესო იქნება და თქვენც ნახავთ რა ტემპით ვაკეთებ ჩემს საქმეს. ახლა რაც დივანზე არის, ყველა ნივთებს გადამაქვს მაგიდაზე. სათამაშოები, კუკლები, ბავშვის დათუნიები, ყველაფერს დებ მაგიდაზე და შემდეგ დივნის გადასაფარებელს ხსნი და ვასწორებ ხელახლა, რომ ლამაზად იყოს. ამ დღეს, როდესაც დავიწყე ლოგის გადაღება, დილას ბავშვმა, როგორც კი გამაღვიძა ავდექი, ჩემ მეუღლეს და ჩემს გოგონას უმფროს ეძინა და პატარას რომ ვაჭამე, გამოვუცვალე და ვაეძინე. შემდეგ დავიწყე სახლის დალაგება და გადავწყვიტე, რატომაც არა გადაგიღოთ ვლოგი. თან მიყვარს სახლის დალაგება და ასევე ვლოგის გადაღებაც ძალიან მიყვარს. უბრალოდ რედაქტირებას ძალიან დიდი დრო მიაქვს და ამიტომ ხანდახან ვაგვიანებ ხოლმე რედაქტირებას და გამოქვეყნებას ვლოგის. შემდეგ წყნარად მშვიდად ვალაგებ სარც მანქანაშიც, სარეცხიც ჩავყარე, რომ ყველაფერი მოვასწრო. ადიალას ვასწორებ. ჩოლებიოთ, ყველაფერი ჩანს კადრში. ძალიან კარგი ამინდია. დღეს ახლა როდესაც ხმოვანს წერ, უფრო მეტი კარგი ამინდია. მზე არის, მაგრამ იმდღესაც თბილოდა და უკვე მალეც კარგი ამინდები იქნება. კალიას კაც და ველოსიპედით სახლში გვაქვს, რა თქმა უნდა. რადგან კალიდორში არ შეიძლება, რომ გქონდეს ველოსიპედიც და კალიასკაც, შემოგვაქვს სახლში. კი, რა თქმა უნდა, არის კამერები ყველა კალიდორში, უბრალოდ ხმერთმაც არ ქნას, მაგრამ თუ მაგალითად ხანძარიან რამ რომ იქნება, არ შეუშალოს კალიდორში ადამიანებს რამენივთმან, რომ გაიქცენ, ესე ვთქვათ, გავიდნენ გარეთ. ეხლა ხვეტავ. რა თქმა უნდა, დივნის უკანაც სულ არის ხოლმე რაღაცეები. აქ ახლა ფლომასტერები, ბურთი პატარა ბავშვის სათამაშო და გასაწმენდი იატაკი, რა თქმა უნდა. ყველაფერს წმინდა, ხშირად არ გამოვწევ ხოლმე დივანს და ამიტომ არის ხოლმე ესე არეულობა. ყოველ გამოხვეტაზე და მოწმენდაზე რო გამოვწიო, ალბათ არ იქნება ესეთი დაყრილობა. მაგრამ ყოველჯერზე არ ვაკეთებ ამას. ეხლა ხვეტავ და შემდეგ იატაკს წმენდ. აქ კადრში მოჭრილი მაგ, მაგრამ რა თქმა უნდა, იატაკი რომ მოვწმინდე, შემდეგ დაველოდე, როდის გაშრებოდა თან, როდესაც კარიხიათ, მაქვს მალე შრება იატაკი და მალევე გაშრა და შემდეგ უკვე მის ადგილას დავაბრუნე დივანი. ამ დღეს ჩემი ქალიშვილი უმფროსი გაციებული იყო, ბახში არ მყავდა 5 დღე და მე მარტო დავრჩი. შემდეგ უკვე ჩემ მეუღლეს სამსახურში წავიდა ორ ბავშვთან ერთად. თან ალისა იყო გაციებული, ახველებდა, სიცხე ქონდა და ყველაზე მეტად მეშინოდა, რომ როგორ შევძლებ ორი ბავშვის ერთად მოვლას, როდესაც თუნდაც გაციება და მე შეაწუხებს ბავშვს, თქო და ყველაფერს შეძლებთ, მინდა გითხრათ. ყველაფერს მოახერხებთ. ძალა მოგეცემათ. ყველაფერი შევძელი, აი ხომ ხედავთ, ბოლგიც გადავიღე.
ახლა კარებებს წვინდა აქ, იმიტომ გასვამ ბევრს საწმენდ საშუალებას, რომ ძალიან ბინძური იყო, დიდი ხანი არ გამიწმენდია, ვერც მოვიცალე რომ გამეწმინდა და ჭირდებოდა კარგი გაწმენდა და ამიტომ ესე რაოდენობის დავასხი საშუალება რომ მიცოდეთ. თითქმის მაგ დღეს დიდი ხანი მქონდა კარები ღიად ორივენგან და კარგად გავანიავე ჩემი სახლი. გასეირნებას ჯერ ვერ ვახერხებ ორ ბავშვთან ერთად, რადგან ცოტა მეშინია, მაგრამ ალისა უკვე მიჯერებს და ფიქრობ, რომ შევძლებ ორივე ბავშვთან ერთად გასვლა გასეირნებას. უბრალოდ შეში მაქვს, რომ ალისამ არ გაიქცეს, როდესაც მანქანებია და არ ვიცი, ესეთნაირად მეშინია. ჩემი მეუღლესთან ერთად გავდივართ ხოლმე 4-ვე, ისე სოფიასთან ერთად მარტომს ჩოლებრო დავდივარ. ეს საშუალება რითაც წვინდა დედაჩემმა, როდესაც იტალიაში იყო, გამომიგზავნა მაშინ და წვენ ცოტა შორის კარგი საშუალება, არ ვიცი რა ქვია, იტალიურად წერია, მაგრამ კარგად წმენდა ფანჯრებს. უკვე თითქმის დამიმთავრდა და აქვე უნდა ვიყიდო ფანჯრების აწმენდ საშუალება. თქვენ რომელს მირჩევთ, ანუ რომელი კარგად წმინდავს ფანჯრებს, თუ შეგიძლიათ კომენტარების სახით დამიწეროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ სულ კარგად წმინდეს და რამე ლაქები არ დატოვოს ფანჯარაზეც, კარებზეც და სარკესეც. ასევე მე ვარ ძალიან მინიმალისტური, მიყვარს რომ ყველაფერი თუნდაც მაგიდაზე რომ უნდა იყოს ცოტა ნიფთი, ყველაფერს კონდეს თავისი ადგილი და არ მიყვარს ვიზუალური ხმაური რო არის და რო ჩანს ყველაფერი. ყველანაირად ვცდილობ მაქსიმალურად ნიფთები ლამაზად დავაწყო და ვცდილობ რომ მაქსიმალურად ყველანის თავისი ადგილი მიუჩინოთ და ესე ვთქვათ არ ყვიროდეს რა. მაგრამ როდესაც კალიას კაც და როდესაც ველოსიპედი გაქვს სახლში, თუნდაც რაღაც ნივთები ისეთი, ცოტა მაინც არის ვიზუალური ხმაური. ამიტომ ცოტა როდესაც დავალაგებ და ბოლოს ნახავთ ლოგს, გეგონებათ რომ რამდენი რაღაც არის ოთახში, მაგრამ არა, ჩემოკარგება. ვფიქრობ, რომ ყველაფერს თავისი ადგილი მაქვს მიჩენილი, როგორც კი შევძელი ამ პატარა ოთახებში. ახლა ნივთებს ვდებ ლამაზად. ჩუსტს არ მიაქციოთ ყურადღება ბავშვის, როდის მოხვდა იქ არ ვიცი, მაგიდაზე არასდროს არ ვდებთ, მაგრამ კადრში მოხვდა ახლა, ალბათ შემთხვევით, როდესაც ვალაგებდი დავდე მაგიდაზე. ხედავთ ეს კრესლო, ჩემ დედიკო მოყიდა ჩემს ალისას და უკვე დახატული მიხატული აქვს. შემდეგ უნდა შევეცადო რომ ვაშავრო. აქ რაც არ არის საჭირო, ან რაც უნდა დავდო სხვა ადგილას, ყველაფერი ერთად არის აქ მოქცეული, ყველაფერს ვახარისხებ და რაც მნიშვნელოვანია და რაც ვთვლი რომ აქ უნდა დავტოვო, იმას ვტოვებ, დანარჩენს სხვა ადგილას ვთავსებ. ვიზუალურ ხმაურზეც აქ ვიგულისხმე რომ მაგიდაზე არ მიყვარს რამე როდესაც არის და ამიტომ ცდილობ ხოლმე რა სულ კონდეს სუფთად და ცარიელი, ასე ვთქვათ.
ამ დღეს თითქმის მთელი დღე დავუთმე საფლის დალაგებას, იმიტომ რომ გენერალურად დავალაგე, მოვწმინდა ყველაფერი კარგად, დავრეცხე, სარეცხი სამზარეულოდ დავრეცხე, იქ ჭურჭელიც მქონდა, უბრალოდ კადრში არ მაგადაღებული. იქ სადაც სარეცხის საშუალებას ვდებ, იქაც გამოვწმინდე. და მაცივარიც გავწმინდე, უბრალოდ კადრში არ არის მოთავსებული და ამიტომ თითქმის მთელი დღე მოვუნდი ასევე საჭონის გაკეთებას, ნუ მთელი დღე მოვუნდი მართლაც სახლის დალაგებას. და ნუ აქედან გამოდირა აბანოც მქონდა დასალაგებელი და მეორე ოთახიც უბრალოდ კადრში არ მაქვს მოთავსებული. და ესე ვთქვა, ჩემი პრაქტიკები და ტექნიკებს, რასაც ვაკეთებ, იმისთვის დრო საერთოდ არ მქონდა. დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ როდესაც ყველაფერი სახლი დალაგებული მაგდა, თავის ადგილზე მიდევს ყველაფერი, საერთოდ სახლს როდესაც დგები, ხო, ნუ ორი საძინებელი და მისაღები, აბანოს მინდება სადღაც 30 წუთი, რომ კარგად ესე დავალაგო, გამოხვეტო, მოვწმინდო, მინდება მხოლოდ 30 წუთი. და შემდეგ უკვე ვაკეთებ ჩემს პრაქტიკებს და ტექნიკებს. უბრალოდ გადავწყვიტე, რომ ესე გენერალურად დამელაგებინა, რომ მქონოდა შემდეგ უკვე დრო საქასეირნებისთვის, ჩემი ტექნიკების გაკეთებისთვის, საჭმის დროს და ბავშვებთან, რა თქმა უნდა, დროის გატარებაც ხო დრო ჭირდება. თუ ესე სახლი არ მექნა დალაგებული, ძალიან ბევრ დროს კარგავ უაზროდ. და ამიტომ პირველ რიგში სულ სახლი უნდა მქონდეს მოწესრიგებული, დალაგებული, ყველაფერი მის ადგილას მოთავსებული და უკვე მზად ვარ სხვა დანარჩენ საქმეებისთვის. ჩემი გონებაც და აზრიც უკვე დალაგებულია. აი, არ ვიცი რატო, რანაირად, მაგრამ აი, როგორც კი ვდგები და დასალაგებელია სახლი და თუ არ დავალაგე ჯერ, ჩემი გონება არეულია. აი, არ ვიცი, ეს არ მაქვს ძალიან. რა თქმა უნდა, სულ ვცდილობ, მომიგროვდება თუ არა სარეცხი, ვცდილობ, რომ ეგრევე გავრეცხო, ჩამოვკიდო და დასაუთავებელი რაცა დავაუთავო, რომ არ მოაგროვო, იმიტომ რომ ყველაზე მეტი აბინძურებს ოთახს, ეს არის ჯერე, რომ მის ადგილას არ მაქვს ნიშნები და წყობილი და მეორე არის ტასაცმელი, რომელიც მაგალითად გავრეცხე და არ მაქვს ჩაწყობილი კარედაში, ეს ყველაზე მეტად აბინძურებს სახლს. შემდეგ ეს ნივთები უკვე დავახარისხე, დავალაგე, ახლა გამოხვეტე, იმიტომ რაღაცები იყრება ხოლმე და ხშირ-ხშირად ხვეტავ ხოლმე და შემდეგ სხვა საქმეებს ვაკეთებ. ვაწყობ ახლა როგორც მე მომწონს. ცდილობ, რომ მაგიდის ქვეშაც არაფერი არ მქონდეს. იქ მაქ მხოლოდ ბოსტნეული და ხილი. თქვენ როგორ მოგწონთ ესეთი ვლოგები? ესე ნელი ტემპით გირჩევნიათ ყურება თუ დავაჩქარო ვლოგები? და უკეთესია უფრო ძალიან გთხოვთ კომენტარების სახით დამიწერეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი აზრი ჩემთვის. მე ახლა რომ ვუყურებ ესე ნელი ტემპით, ძალიან წყნარდები და მომწონს და თქვენი აზრი ძალიან მაინტერესებს, ჩემოკარგება. აქ უკვე ყველაფერს მის ადგილას ვდებ და ვალამაზებ, ვასუფთავებ ყველაფერს როგორც მე მომწონს ისე და შემდეგ უკვე შედეგს რომ ხედავ, ძალიან ვსიამოვნებს. ეხა ტასაცმელები რაც კი გაშრა, ვუყურებ ყველაფერს, ლამაზად კეცავ და შემდეგ უნდა ჩავაწყო კარადაში, რაც ველია ტოვებ და კადრში ჩანს ყველაფერი.
წინა დღე მქონდა თმები შეჭრილი და დასწორებული. აქაც მეტყობა, რომ მაქვს კიდევ ის დასწორებული თმები. და ძალიან მომწონს ახლა აქედან რომ ვიყურებ. ზოგადად ცოტა თიცაც რო იკლებთ მას იჭრი, ეტყობა ხოლმე და ახავა ჩვენ ხოლმე რა კარგად ჩანს ხოლმე, მაგრამ ვაპირებ ამ თვეშიც შევიჭრა ცოტა 1-2 სანტიმეტრი მაინც. მიყვარს ჩანს აღითმები, როდესაც მაქვს და გრძელი. ასევე ვიღებავ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჭაღარები მაქვს. უკვე 24 წლის რო ვიყავი, მაშინ დამეწყო ჭაღარები და რო შევიღები, იცით რა არის, ანუ ზოგადად ვიღებავ ხოლმე ერთ გოგონას, რომელმაც უკვე იცის რა ფერებსაც ურევს და ის ჩავეწერე იმ გოგოსთან, მაგრამ როდესაც მივედი, მითხრეს რომ ისვენებსო, არ მუშაობსო და რის შედეგადაც სხვა შემიღება და ცოტა ვფიქრობ, რომ მოშავო ფერი დაკრავს და შავი ფერი არ მიყვარს. ბუნებრივი ფერი მიყვარს ძალიან და ცოტა მოშავე დაკრავს. ეხლა რომ საუბრობ, უკვე დავიბანე თავი და როდესაც იბახოლმე თვითონ ის ნიღაბი ცოტა ჩამოდის ხოლმე და ეხლა ვფიქრობ, რომ ჩაჯდა თავით. მაგრამ ეხლა მინდა კიდევ წავიდე სხვა სპეციალისტთან, რომ შევიღებო თმები. უბრალოდ ეხლა ვისთანაც ვიღება, ვიხდი ისა ძირებს, როდესაც იღება ღირს 25 ლარი, მთლიანი შეღება ღირს 35 ლარი. მე ხშირ შემთხვევაში თლიანად ვიღება, იმიტომ რომ ძირებიც როდესაც დაუხაშებული გაქვს ხოლმე, უმჯობესია რომ თლიანად შეიღებო და თლიანად ჩავიღებე. შეჭრა ღირს სადღაც 7 ლარიდან, ნუ სიგრძეც გააჩნია და რა როგორ იჭრი ზემოთ, ხო? და სხვა სტილის რო ვკითხე, მითხრეს რომ 50 და 60 ლარამდე არის. ამიტომ ვაპირებ სხვა სტილისთან მივიდე, ერთი ნახავ როგორ ჭრის რით განსხვავდება და როგორ მომეწონება. ვაპირებ წასვლას, შევიჭრა მინდა ცოტაზე და შევიღებო. მედია ზუსტად იმ ფერებს ჩამიჯენს, რომელიც მე მინდა. აქ უკვე ყვავილებს ვრწყავ, ჩემ ყვავილებს რა თქმა უნდა ახლა უფრო მეტი წყალი ჭირდება, კარგია მინდებია, სიცხეა უკვე თითქმის და სულ მაქვს ხოლმე ბოთლი მზად წყლით, მე რა შემდეგ ვამატებ. ჩვენ მიტასაცმელები გავრეცხეთ. უკვე გამოვიღე. ბავშვმა დაიწყო ტირილი და ვერ მოასწარი ჩამოკიდვა. ვაჭამე გამოვცვალე, ყველაფერი ეს პროცედურები მე შემდეგ დავაძინე და უკვე შემდეგ ვაფენ სარეცს, აქ უკვე აქ არ ჩანს რა თქმა უნდა. და ასე ისე მალე გავიდა დრო, რომ ვერც კი წარმოვიდგენე როგორ მალე დაღამდა. ალბათ იტყვით ხოლმე, რომ საერთოდ მარტო ვარ კადრში, არსად არ დავდივარ რაღაც. კი, ორცელობის პერიოდში ძალიან იშვიათად ვიყავი ხოლმე მეგობრებთან და ისედაც მუშაობდი, დაკავებული ვიყავი. ახლაც ძალიან დაკავებული ვარ, თქვენც ხედავთ, რომ საქმეს ჩემს რეალიზაციისთვისაც ხო რა თქმა უნდა კითხულობ, წიგნებს რაღაცებს უსმენ, დრო საერთოდ ფაქტიურად არ მრჩება, რომ აი მეგობრებთან ერთად გავიდე სასეირნოდ ან წავიდე. ჩემი დაქალი აქვე მუშაობს, მითხრა რომ გამომიარე, თუნდაც შესვენებაზე ერთი საათით გავიდოდით, ვიდლაპარაკებდით. მაგრამ ისე არის, დრო გადის მალე, რომ ვერაფერს ვერ ახერხებ და ვასწრებ. ეხლა ვაპირებ ამ ვიდეოს რო გამოვაქვეყნებ, შემდეგ უკვე სოფიას ვაჭმევ, როგორც კი გამოიღვიძებს და შემდეგ უკვე წავალ.
გასასეირნებლად ჩვენ მეუღლემ მითხრა, რომ გამოისერნე ჩემთან ბუტერბროდებს წავიღებ და ერთად მივირთმევთ. ძალიან კარგი ამინდია მართლა და მინდა რომ გავიდე ბუნებაში. ძალიან მიყვარს ბუნებაში გასვლა, ენერგიით ვივსები, როდესაც სხვას ვხედავ, აი ძალიან ძალიან დიდი ენერგია და мотиваცია მემატება და მინდა გავიდე ახლა 1 საათიდან 2 საათით. ამ ვლოგს როგორც კი გამოვაქვეყნებ, შემდეგ მომემზადები და წავალ. დღესაც მინდოდა ხუთაშორის ვლოგის გადაღება. არ ვიცი, ნახავ, მოახერხებ თუ როგორ მოიქცევი, მაგრამ ვაპირებ გადაღებას. ბავშვის ტასაცმელები ჩავყარე. გასარეცხად ბავშვისთვის ცალკე მაქვს ფხვნილი. რა თქმა უნდა, ერთი წლის ასაკამდე მაინც ბავშვისთვის ალისასთვის ხმარობდი საბავშვო ფხვნილს. შემდეგ უკვე გადავედი როგორც ჩემს ასხმარობთ, ისე და ეხლა სოფიაზეც ესე ვაკეთებ ბავშვის საბავშვო მაქვს ცალკე ნაყიდი. ეს თეთრეული ჩემ და მაჩუკა ჩემ დაავადების დღეზე ძალიან კარგი ხარისხია, ინგლისში მიყიდა და აი სასიამოვნო არის, როდესაც გძინავ შიგნით. ეხავ რეცხავ და შემდეგ ჩამოვკიდებ. ჭურჭელი და ყველაფერი აქ გასარეცხი, გავრეცხე, შემდეგ ბავშვს ვაჭამე და ისინი ჩანს მხოლოდ. აქ ბავშვის ტასაცმელებს ვკიდებ და ბავშვის მორთმივები ჩავორთე, უყურებს მეორეს, ძინავს და ესე ლამაზად წყნარად. იმედი არ მოიწყენთ ამ ლოგის ყურებისას. მე ძალიან მიყვარს ესეთი ლოგების ყურება მართლა. ხშირად ვიყურებ ხოლმე, როდესაც დრო მაქვს, ახლა არა მაქვს დრო, მაგრამ ვცდილობ რომ ვიყურო ხოლმე. როდესაც დრო მაქვს. აქ ჩემ ბავშვს განახებდით. აქ კუტმებს ვისწორებ, ცოტა დამეშალასავით, მაგრამ ხედავთ რომ არასწორად შევიკარი, მე ახლა ვერ დავაკვირდი უკნიდან. აქ ველაფერს ხარისხებ და ზოგი კურტკა და ზოგი მოსაცმელი შევინახე, რასაც ვფიქრობდი რომ არ ვიხმარდით და თბილები ისევ დავტოვე, მაგრამ ახლა რო უყურებ ამინდებს, ვფიქრობ, რომ კიდევ დავახარისხებ, იმიტომ რომ თვილების უკვე უნდა შევინახო ზამთარში. ზამთარში უკვე გამოვიღებ, ახლა უკვე კაი ამინდები იქნება და დაცხება, ამიტომ მან ზედმეტი რაც არის, კიდევ უნდა დავახარისხო. კოლგებს ყველაფერს ვტოვებ, იმიტომ რომ აქ ხშირად არის წვიმა, ამიტომ დაგვჭირდება და არ ვკიდებ ხელს. აქ უკვე კურტკებს ჩამოვკიდე და ზელამაზად მოვათავსე, მაინც ის რაც არ გჭირდება რომ მოვაცილე, მაინც ცოტა ვიზუალური ხმაური ჩანს, ესე ძალიან დიდად არ ჩანს რა. ხა სარკესაც გავწმენთ და აქაც დავალაგებ, დავასრულებ აქ დალაგებას.
როდესაც ვდგები, რა თქმა უნდა საქმეები რაც აკასაკეთებელი უნდა გავაკეთო და შემდეგ უკვე ყავა სვა. ნალექიანი ყავის დალევა ისევ დავიწყე. მაგრამ დღეში ერთხელ სვა და მაფხიზლებს ხოთა შორის. ეხა განახებთ სიტუაციას, უბრალოდ თქვენც რო გადახედავთ, გეგონებათ რომ ვიზუალური ხმაური ძალიან არის, ხო? მაგრამ ყველანაირ ვცდილობ, რომ რამე არ დავტოვო მაინც. ისეთი მაგიდაზე ან სადმე, ხო? აი ყველაფერს თავისი ადგილი მიუჩინო, მაგრამ როგორც გითხარით წინაზე, რომ ველოსიპედი კალიას ყველაფერი არის, ამიტომ მაინც არის ვიზუალური ხმაური. არა უშავს. Майнц монцос. აქ უკვე картофилს ვთლი. უნდა შევწო картофили, შემდეგ უკვე კარს ხედავთ რომ გაიღო ჩემ ბავშვი ადგა. უნდა ველაპარაკები აქ. картофили გავთავლე, ცოტა გაფუჭებულიც იყო. უკვე ხორც წვავ აქ განახებთ კათში და შემდეგ картофили რო შეიწოდა ყველაფერი და მოვიწრო გადამეღო, რადგან ჩემ მეუღლე მოვიდა და ეს ყველაფერი მოამზადა და შემდეგ დავჯექით და მივირთვით გემრიელა, ძალიან გემრიელი იყო საერთაშორის. картофили ჯერ ხორც რა თქმა უნდა ხარშავ და შემდეგ წვავ, მე ესე მიყვარს. აქ დავასრულებ ჩემო კარგებო და ყველას მადლობას გიხდით, ვინც უყურეთ.